ამბობს, რომ რა ქვია, რაღაცა კონსპირაციული შეხვედრები, ბუნებრივია არა. ბუნებრივია არა. ისე რომ ეხლა ჩვენ მე ყველასთან ამ ადამიანებთან მეგობრული და სანაცნობო ურთიერთობა მაქვს, აქ დასამალი არავინ არ არის, არასდროს არავის დაუმალავს ეგ. აი მაგალითად თუ იმას გულისხმობთ, რომ მაგალითად ერთ დღეს გამოაქვეყნეს მურთაც ან იყო სტუმრად ბატონი პაატა და გამოაქვეყნეს და რატომღაც უნდოდათ ეთქვათ, რომ ჩემთან იყო, არ ვიცი, თუ ჩემთან იქნებოდა, არც ჩვენ არ დავმალავდით, არც ჩვენი ოჯახი დამალავდა და არც ბატონი პაატა დამალავდა. მურთასთან იყო ბატონი პაატა სტუმრად, აცილებს თავის სტუმარს ბატონი მურთასი და ნუ ეგ არის იმაზე თქვეს, რომ რაღაცნაირად კონსულტაციებს იღებდაო ახალაიასგან თუ რაღაც, არ ვიცი, ნუ ეს პროპაგანდის აბსოლუტური ნამოდვარია ამ თვალსაზრისით. კარგი, პარლამენტის მაკეტი მაინც თუ გაქვთ სახლში? საჯარო სივრცეებში იყო ითქვა. ნუ რა ვიცი როგორ უპასუხო ამ შეკითხვას, რა ვიცი, სერიოზულად თუ მეკითხები, რა გიპასუხო, ვარიანტები მაინც მითხარი. ნუ არ არა მაქვს, მეგობარო, არც პარლამენტის მაკეტი მაქვს და არც სხვა არაფრის მაკეტი საერთოდ.